ახალი ექვსზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას გორის რაიონის სოფელ ზეყდულეთის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას სოფლისთვის გამოყოფილი თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. ადგილობრივების თქმით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მთლიანად სოფლის გაზიფიცირება იგეგმებოდა, მაგრამ ბუნებრივი აირის მილები მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების სახლებამდე მიიყვანეს. ზეყდულეთელების პრობლემებით მეცხრე არხის გორის ბიუროს რეპორტიორი ნინო ბერძენიშვილი დაინტერესდა. ჩვენო ვკითხულობთ, ეს სოფელი და ეს უბანი, ვკითხულობთ, რატო არ გამოყოფთ ჩვენ უბანში გაზი? გორის რაიონის სოფელი ზეგდულეთის მოსახლეობის მღელვარება გამგებლის იმ განცხადებამ გამოიწვია, რომლის თანახმადაც გაზიფიცირება სოფლის მხოლოდ სამ უბანს შეეხებოდა. ადგილობრივების თქმით, ბუნებრივი აირის მილები მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების სახლებამდე გაიყვანეს. მიუმართეთ გამგი იმაში, რომ საბჭოში ჩავედით, შევეკითხეთ, რატო ჩვენ და რატო თქვენ? მე არ მინდა გაზიო, ისე გამოიყვანეს, მე გაგებაში არ ვიყავიო. სადღა ჩამოხსენით რუბები და წაიღეო პასუხი, ასეთი პასუხი მეუბნება, როგორ ჩამოხსნა მიხო, თუ არ გინდა ჩამოყარეთ რუბები, არც შენ და არც ჩვენ გაზი მეუთხარ. მოსახლეობის თქმით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი 25000 ლარით სოფლის გაზიფიცირებასთან ერთად საბავშვო ბაღის გარემონტებაც იგეგმებოდა, თუმცა ბაღის აღსაზრდელები ამდრომდე გაურემონტებელ შენობაში არიან. გააკეთო რაც საჭიროა სოფელში, საბავშვო ბაღი გააკეთო პირველ რიგში, სკოლაში წყალი გააკეთო ბავშვებსა, ბოთლებით დააქვს სკოლაში წყალი. საბავშვო ბაღი არ გვივარგა, ჩვენ მოვითხოვთ, რომ საბავშვო ბაღიც ნორმალური იყოს. აი და გადაიღეთ და ნახეთ როგორი მიერეულ მორეული აიქაურობა, მინგრეული, დანგრეული, ბავშვი ვერ გამოვა. ბავშვი ვერ გამოვა, თუ ხელი არ მოკიდე, რომ არ ჩავარდეს ორმოში. ზეგდულეთის გამგებელი მოსახლეობის ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ სოფლის დარჩენილი ნაწილი ბუნებრივ აირს უახლოეს მომავალში მიიღებს. თვითონ სოფლის მოსახლეობას ჰქონდა დაბერული მოთხოვნაში გაზიფიცირება შიდა ქსელის. ხო, და რა უბნებსაც ეყო, ის მონაკვეთები გაკეთდა და მომავალს ხო კიდევ გამოიყოფა თანხა და დასრულდება ის დარჩენილი უბნებიც. მოსახლეობას ადგილობრივი ხელისუფლების დაპირების არ სჯერა. მათი განმარტებით, მსგავსი დაპირებები მართველი პარტიის მხრიდან აქამდეც ბევრი ყოფილა, თუმცა არც ერთი მათგანი არ შესრულებულა.